გადაცემას. 11 თებერვალს საქართველოს და მსოფლიოს 90-ზე მეტი ქვეყანა 112-ის დღეს აღნიშნავს ამ დღესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის ბრძანებით 24 საათიანი გადაუდებელი დახმარების ცენტრის ყველა ოპერატორი მადლობის სიგელით დაჯილდოვდა. 2020 პანდემიური წელი 112-ისთვის განსაკუთრებით სავსე იყო გამოწვევებით. გასულ წელს ცენტრის ოპერატორებმა 7 მილიონამდე ზარს უპასუხეს. რამდენად რთული იყო 112-ისთვის 2020 წელი, ამას უკვე სტუმარი მოგვიყვება გიორგი არსოშვილი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის დირექტორი გვერდება. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისათვის. მოგესალმებით და მივესალმებით ელემაყურებელს. ბატონ გიორგი, სანამ 2020 წელს შევაჯამებთ, მინდა მითხრათ დღევანდელი დღის მნიშვნელობის შესახებ, რას ნიშნავს, რას აღნიშნავენ დღეს და იმ ღონისძიების შესახებ, რაც დღეს ჩატარდა. დღეს 112 აღნიშნავს პროფესიულ დღეს, ეს დღე 2009 წლიდან აღინიშნება და მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველოში 112-ის დაარსების შემდგომ ყოველ წელს სიმბოლურად აღინიშნება დღევანდელი პროფესიული დღე. მაგრამ დღევანდელი წლევანდელი ზეიმი ბევრად გაგვილამაზა საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა, ვინაიდან აბსოლუტურად ყველა ოპერატორმა მიიღო მადლობის სიგელი მინისტრისგან, რისთვისაც კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ მინისტრს. ეს არის დამატებითი სტიმული თითოეული თანამშრომლისათვის. ჩვენმა ოპერატორებმა მადლობის სიგელი მიიღეს 2020 წელს პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში აქტიური ჩართულობისთვის. მე უკვე ვახსენე 7 მილიონამდე ზარს უპასუხეს მათ 2020 წლის განმავლობაში. საინტერესოა, მანამდე რა იყო ეს მაჩვენებელი, რამდენად გაიზარდა და ზოგადად რომ შევაჯამოთ ეს ურთულესი წელი, რომელიც ალბათ კიდევ უფრო რთული იყო 112-ისთვის, ვიდრე სხვა სექტორებისთვის. ამდენად გეთანხმებით, ძალიან რთული წელი იყო არამარტო 112-ისთვის. 112-ის სამუშაო დღის წესრიგი აბსოლუტურად შეცვალა პანდემიამ და როგორც აღნიშნეთ 7 მილიონამდე ზარი იყო 2020 წელს მართვაში გადმოცემული 112-ში და რაც შეეხება რაოდენობას და ზრდას, ამ ხრივ მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად ჩვენ ქონდა დაახლოებით მშვიდობიან პერიოდში თუკი ქონდა დაახლოებით 10000 ზარი, პანდემიის პერიოდში 20-დან 34000-მდე მერყეობდა დღიური მომართვიანობა, რაც რა თქმა უნდა ურთულესი იყო ჩვენთვის და უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ მოქმედებთ წინსწრებად გაწერილი სამოქმედო გეგმის მიხედვით, რაც გულისხმობდა პანდემიის პერიოდში სარეზერვო კოლცენტრის მოწყობას სხვა ლოკაციაზე. ასევე ჩვენ გავზარდეთ 112-ის ოპერატორების რაოდენობა დაახლოებით 115%-ით და რა თქმა უნდა, ისევე როგორც სამინისტროს სხვა დანაყოფები, ჩვენც დღემდე ვმუშაობთ საგანგებო რეჟიმში იმისათვის, რომ პანდემიის პრევენცია ეფექტურად მოხდეს და რა თქმა უნდა, თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს სათანადო დახმარება. ზარების უმრავლესობა დიდი ალბათობით ეხებოდა კორონავირუსს. კი ბატონო. საინტერესოა, კონკრეტულად რა ტიპის ინფორმაციის მიღება უნდათ, რა მიმართულებით იყო ყველაზე მეტი ზარი, ასე ვთქვათ, 112-ში? მაგდა, რა თქმა უნდა, 2020 წლის განმავლობაში 112-ში განსაკუთრებით გაზრდილი იყო სამედიცინო ტიპის ზარები. იქიდან გამომდინარე, რომ 112-მა პანდემიის ფარგლებში შეიძინა დამატებითი ფუნქცია და ერთგვარი კონსულტაციის სახეც. კი ბატონო, ანუ საწყის ეტაპზე ფაქტიურად ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც კი ქონდა მკვეთრად გამოკვეთილი სიმპტომი COVID-თან დაკავშირებული, ნებისმიერ მოქალაქეს შეეძლო დაერეკა 112-ში და მიიღებდა კონსულტაციას. დღეს მდგომარეობით უკვე COVID დადასტურებული პირები გვირეკავენ. რაც შეეხება ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ ვაწვდით ამ შემთხვევაში, ეს იყო ინფორმაცია სიმპტომებთან დაკავშირებით, ეს იყო ინფორმაცია თუ სად უნდა გატესტილიყვნენ და რა თვითიზოლაციასთან დაკავშირებული ინფორმაცია და ასევე ვაწვდით იმ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რაც ზოგადად მათ ესაჭიროებოდათ სხვადასხვა სერვისების მისაღებად. აქედან გამომდინარე, 2020 წელს ზარების აბსოლუტური უმრავლესობა და დაახლოებით 82%, რა თქმა უნდა, იყო სამედიცინო ხასიათის. ერთი სეგმენტი იყო კონსულტაცია COVID-თან დაკავშირებით და მეორე სეგმენტი იყო ჰოსპიტალიზაციასთან დაკავშირებული აქტიური მომართვიანობა. მე ვისარგებლებ შემთხვევით და
დღევანდელ დღეს აუცილებლად ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ პარტნიორ უწყობებს, საპატრულო პოლიციას, კრიმინალურ პოლიციას, სახანძრო სამაშველო სამსახურს, ასევე სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურს. ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ მათთან, რათა თითოეულმა მოქალაქემ ისარგებლოს შესაბამისი სერვისებით დროულად. მე მინდა კითხოთ სხვა სიახლეებზეც, თუ რითი იყო გამორჩეული 112-ის 2020 წელი ერთ-ერთი, რაც მახსენდება, ეს არის ელექტრონული სამაჯური, რომ განგვიმარტოთ ეს რას ნიშნავს და ზოგადად კიდევ რა ტიპის სიახლეებია და რამდენად უწყობთ თანამედროვე ტექნოლოგიებით ფეხს. Მადლობა კითხვისათვის. ნამდვილად, მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად ძალიან დატვირთული სამუშაო გრაფიკისა, მე ამაყება, რომ 112-მა გასულ წელს შეძლო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის დაწყება, რაც ახალი სიტყვა არის სისხლისამართლის პოლიტიკაში. დაინერგა ელექტრონული მონიტორინგის სისტემა ოჯახური ძალადობის შემთხვევებში, რაც რა თქმა უნდა ხელშეუწყობს, რომ შემცირდეს განმეორებითი ძალადობრივი ქმედებები ოჯახურ ნიადაგზე. ალბათ იმით უფრო ინფონზე, რომ გაიზარდა ოჯახური ძალადობის შემთხვევები მსოფლიო სტატისტიკამ მეტყველებს ამას. კი, სამწუხაროდ მსოფლიო სტატისტიკა და ტენდენციები დიახ ეთანხმებით არის ზრდისკენ მიმართული. Და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დროული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ამ სერვისის დანერგვა, რომელიც იძლევა 24 საათიან რეჟიმში მოძალადის გაკონტროლების შესაძლებლობას, რათა არ მიუახლოვდეს მსხვერპლს, რათა თავიდან ავირიდოთ განმეორებითი ძალადობრივი ქმედება. როგორია სტატისტიკა? სტატისტიკა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დავიწყეთ ეს სერვისი 2020 წლის სექტემბრიდან. ჯერჯერობით აქტიურად არ ხდება გამოყენება, თუმცა ათეულობით შემთხვევა უკვე გვაქვს ჩვენ ელექტრონული მონიტორინგის და რა თქმა უნდა ეფექტურად ხდება ძალიან ახსრულება და დარწმუნებული ვარ, რომ ახლო მომავალში უფრო და უფრო ხშირად მოხდება გამოყენება ამ სერვისის. რაც შეეხება კიდევ ერთ სეგმენტს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ხაზი გაუსვა, მიუხედავად დაწესებული შეზღუდვებისა, მიუხედავად პანდემიური ფონისა, ჩვენ შევძელით ასევე, რომ გასულ წელს საქართველოს მასშტაბით დამატებით 350 ვიდეოკამერა დაგვემონტაჟებინა, რა თქმა უნდა ჭკვიანი კამერები დამონტაჟდა, უმეტესწილად, რაც ხელს შეუწყობს საგზაო უსაფრთხოების კიდევ უფრო გამტკიცებას და რა თქმა უნდა საზოგადოებრივი უსაფრთხოების გამტკიცებასაც. ჯამურად დღეს მდგომარეობით უკვე საქართველოში მოქმედებს 5000 ვიდეოკამერა, რაც თვლით, რომ ძალიან დიდი მიღწევაა და ხელს შეუწყობს დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. და ძალიან მოკლედ მინდა კითხოთ არამიზნობრივი ზარების შესახებაც, რა ვითარება ამ მიმართულებით. 2020 წელს იმდენად დიდი რაოდენობის ზარი შემოვიდა, რომ შესაძლოა აღარ იყო არამიზნობრივი ზარებისთვის ადგილი. ისევ არის ეს პრობლემა. იცით, მინდა აღვნიშნო, რომ გული მწყდება, რომ მიუხედავად პანდემიური ფონისა, მიუხედავად აიმ ძიმე სიტუაციისა, რაც ზოგადად ქვეყანაში იყო პანდემიის პირობებში, აი ამ 7 მილიონიდან 35% იყო არამიზნობრივი ზარი. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვოთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ გადაუდებელი დახმარების ნომერი 112 გამოვიყენოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც რეალურად გვესაჭიროება დახმარება. უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და წარმატებებს გისურვებთ. გიორგი არსოშვილი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან მალე რეკლამა.